მე ვდგავარ თქვენს წინ. მე, ფხიზელი გონების კაცი, ვარ განდობილი ამ სიცოცხლის დიდ საიდუმლოს და რაც სიკვდილზე მოკვდავებმა უწყი ან ვუწყი, გადავიტანე ყველა ტკივილი და ყველა ტანჯვა. ზოგჯერ შევძელი, რომ ჩემი აზრი სხვისთვისაც მეთქვა, თავს მომეხვია. ამ ქვეყნად ბევრი ვიხეტიალე და სხვათა ენის შესწავლაც ვცადე. მინახავს ომი. ქვეითი ჯარის ნაწილებშიც მიმსახურია და ვყოფილვარ არტილერისტიც. თავში დაჭრილმა ქლოროფორმით გაბრუებულმა გადავიტანე ტრეპანაცია. მე დამიკარგავს მეგობრები საუკეთესო შემზარავი ბრძოლების ცეცხლში. ვიცი ახალი და გარდასული რაც შეიძლება ერთმა კაცმა დღეს რომ იცოდეს. და ახლა ჩვენთვის და ჩვენს შორის გამართულ ომზე და რომ ერთმანეთს ეჯახება გაუთავებლად ახალი და ტრადიციული, წესრიგი და ფათერაკის მაძიებლობა, მე, მეგობრებო, დღეს გულგრილად გამომაქვს ჯავრი. თქვენ გევედრებით, ვისი ბაგენიც მსგავსია მხოლოდ უფლის ბაგეთა, ვისი ბაგენიც ქვეყნად წესრიგის მღაღადებელნი არიან მხოლოდ, ჩვენ ფათერაკის მაძიებელთ განგვიკითხავდეთ, როდესაც იმათ მოისურვებთ, რომ შეგადაროთ, ვინც წესრიგის იდეალია. ჩვენ თქვენი მტრები არა ვართ, არა, გვსურს დაგანახოთ უცხო სამყარო უსასრულო და შეუცნობელი, სადაც მრავალი რამ საიდუმლო ყვავილებივით გადაიშლება, აკაშკაშდება ბევრი სინათლე ჯერ უხილავი, მრავალი ფერი აციაქდება. 10,000 გაურკვეველი მირაჟი ელის ხორცშესხმას და სახელწოდებას. ჩვენ გვსურს სიკეთე და შევიცნოთ უზარმაზარი დუმილის მხარე. ის არის ჟამი მსრბოლავი, ჟამი რომლის გაქრობაც შეიძლება და დაბრუნებაც. განგიკითხავდეთ, რადგან ვიბრძვით დღისით და ღამით შეუცნობელის და მომავლის ზღურბლთან. განიკითხავდეთ ჩვენს ცდომილებას, ჩვენს შეცოდებებს განიკითხავდეთ. ბოლო მოეღო აწყვეტილი ზაფხულის ლოდინს, ხელში ჩამაკვდა სიჭაბუკე როგორც მაისი. მზეო, გონებავ, აღგზნებულო შენი დრო მოდის და მე ავივსე. მხოლოდ სურვილით დავწეოდი, ვინც მე დამდევდა. კეთილშობილ და სახეშეცვლილ იმ მოლანდებას მე რომ მეძახდა და თავისი მოსვლა მახარა და მომევლინა წითელთმიანი მზე თუ ნახავად. ელვის ნასხლეტი იყო ნამდვილი, თმა ოქროვანი ენთო ვარდივით, გახუნებული და ფერშეცვლილი და ქედმაღალი იყო ცეცხლივით. იცინეთ ჩემზე, ხალხო, ყველგან იცინეთ ჩემზე, იცინეთ უცხომ და ახლობელმა, რადგან ბევრია ისეთი, რასაც მე ვერასოდეს თქვენ ვერ გაგიმხელთ და რასაც ალბათ არც მათქმევინებთ, გენმუდარებით, განმიკითხავდეთ. აი, ლოცვასავით არის რა ეს დალოცვილი გიომ აპოლინერი რა, ყოჩაღ გიომ..